პაპილომავირუსის ვაქცინაზეა კითხვა. რატო გვინდა საერთოდ პაპილომავირუსის ვაქცინა? იმიტომ რომ საშვილოსნოს ყელის კიბოს რისკს ამცირებს და ამცირებს თითქმის 90%-ით, ანუ ახალი ვაქცინები, რომელიცაა 9 კომპონენტიანი, საშვილოსნოს ყელის კიბოს რისკს ამცირებს 90%-ით. უმაღლესი დაცვა, ერთ-ერთი უმაღლესი დაცვა. საშვილოსნოს ყელის კიბო ერთ-ერთი ყველაზე რთული სამკურნალოა და ზოგ შემთხვევაში მისი მკურნალობა ვერც ხერხდება. ამიტომ უდიდესი იარაღია ამ შემთხვევაში ვაქცინაცია, რომელიც ამ ვირუსისგან იცავს ორგანიზმს. იდეალური ასაკი არის 11-12 წელი გოგონებისთვის. ბიჭებისთვისაც შეიძლება, სხვა ასაკშიც შეიძლება, ზედა ასაკში, თუმცა ადამიანის სქესობრივ ცხოვრებას რო იწყებს, მერე როგორც წესი ნაკლებ ეფექტურია ეგ ვაქცინა. ვაქცინა უსაფრთხოა, თუმცა რამე ისეთი მნიშვნელოვანი.